ჩვენ შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ. ვისაუბროთ ჰიმალაის მთებში, მდებარე ქაშმირის რეგიონზე, რომელიც ორი სახელმწიფოს, ინდოეთისა და პაკისტანის სადაო ტერიტორია უკვეწლებია და ის ბოლო დღეების განმავლობაში ისევ მოექცა მოვლენების ეპიცენტრში. ინდოეთის მთავრობამ ამჯერად ქვეყნის კონსტიტუციის 370-მე მუხლი გააუქმა. ამ მუხლის მიხედვით ქაშმირისა და ჯამუს რეგიონებს ავტონომიური სტატუსი ჰქონდათ მინიჭებული. ინდოეთის ხელისუფლებამ ასევე შინაპატიმრობა მიუსაჯა ქაშმირის რეგიონში მცხოვრებ პოლიტიკურ ლიდერებს. ამასთან უნდა გავითვალისწინოთ, რომ ქაშმირი არის ერთ-ერთი ყველაზე მილიტარიზებული რეგიონი ინდოეთში და ამასთან ერთად დაიწყო დამატებით კიდევ ჯარის შეყვანა, აიგრძალა სკოლების, აღარ მუშაობს სკოლები, უნივერსიტეტები, მაღაზიები. მოკლედ ძალიან რთული ვითარება, აიგრძალა გადაადგილება საჯარო ადგილებში და ასე შემდეგ, რა საფრთხის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს რეგიონი, მითუმეტეს თუ გავითვალისწინებთ, რომ პაკისტანის და ინდოეთის ბირთვული სახელმწიფოებია, მკვლევარი ინდოეთის უახლესი ისტორიის სპეციალისტი და ჯავაჰარლალ ნერუს სახელობის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული მაია ბარქაია იქნება ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად ვისაუბრებთ ინდოეთში განვითარებულ მოვლენებზე. გამარჯობა, გესმით ჩვენ. გამარჯობათ, მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად და პრინციპში სანამ დავიწყებდეთ უშუალოდ ბოლოს განვითარებულ მოვლენებზე საუბარს, მანამდე გავიხსენოთ, რა ხდებოდა ინდოეთის მიერ დამოუკიდებლობის მოპოვების პერიოდში, როდესაც გადაწყდა ტერიტორიების გადანაწილება პაკისტანს, ინდოეთსა და მაშინვე გადაწყდა ქაშმირის რეგიონის სტატუსიც. დიახ, მადლობა დაინტერესებისთვის და მადლობა მოწვევისთვის. რა შეეხება ქაშმირის კონფლიქტს, სწორია რომ დავიწყოთ მართლაც ისტორიით, თუ რა მოხდა, თუმცა იმისათვის რომ გავიგოთ თუ რა ხდება დღეს ქაშმირში, მინიმუმ ორი საკითხი უნდა განვიხილოთ. ერთი, უშუალოდ ქაშმირის კონფლიქტის დინამიკა და რა ხდებოდა მის გარშემო და მეორე ინდოეთში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები, იმიტომ რომ ესეც უშუალოდ გადაჯაჭულია ქაშმირის კონფლიქტთან და მის ესკალაციასთან. ახლა რაც შეეხება თქვენ კითხვას, 1947 წელს რა მოხდა, ხო? რა მოხდა იმ დროს, როდესაც ინდოეთმა მოიპოვა დამოუკიდებლობა და ბრიტანეთის ინდოეთი, თქვენიც რომ ინდოეთი იყო კოლონია ბრიტანეთის და ამ ტერიტორიაზე, ბრიტანეთის ინდოეთის ტერიტორიაზე აღმოცენდა ორი სახელმწიფო, პაკისტანი და ინდოეთი. შემდგომ უკვე 71 წელს ომის შემდგომ პაკისტანი, დასავლეთ პაკისტანი დარჩა პაკისტანად და აღმოსავლეთ პაკისტანის ადგილას აღმოცენდა ბანგლადეში სახელმწიფო. და აი ეს 47 წლის გაყოფა იყო საკვანძო მოვლენა, რომელმაც გადაწყვიტა მათ შორის ქაშმირის ბედი. ქაშმირი იყო ამ დროს ერთ-ერთი ყველაზე დიდი სამთავრო, ინდოეთში 500-ზე მეტი სამთავრო იყო და ამ სამთავროებს უნდა გადაეწყვიტათ სად უნდათ მათ, ინდოეთთან თუ პაკისტანთან. თუმცა საქმე ესე მარტივადაც არისო, იმიტომ რომ ინდოეთში იყო განმათავისუფლებელი ეროვნული მოძრაობა და პარტია, ინდოეთის ეროვნული კონგრესი, რომელსაც სათავეში ედგა ნეჰრუ და მათი იდეოლოგი ასევე იყო მაჰათმა განდი და მეორე მხრივ იყო მუსლიმთა ლიგა, რომელსაც სათავეში ედგა მუჰამედ ალი ჯინა, რომელიც თვლიდა, რომ მუსლიმებს ინდუისტებით დომინირებულ ქვეყანაში მუსლიმები ვერ მოახერხებდნენ საკუთარი სამოქალაქო უფლებების სრულად განხორციელებას. ის მოითხოვდა ცალკე სახელმწიფოს. ამ ორ მოწინავე, ასე ვთქვათ, ძალასთან ერთად, რა თქმა უნდა, ყალიბდება ასევე სხვა ძალები და ერთ-ერთი იყო RSS-ი, რომელიც არის ორგანიზაცია, რომელიც დგას დღევანდელი მართველი პარტიის უკან იდეაში. ეს RSS-ი არის ორგანიზაცია, რომელიც დაარსა 1925 წელს და მისი იდეოლოგი სავარკარი იყო შთაგონებული ანტიისლამური სენტიმენტებით და მათ შორის ნაცისტური იდეოლოგიით უკვე 20-იან წლებში. და ეს არის იდეოლოგია ჰინდუტვა, რომელიც განსხვავდება ინდუიზმისგან, ანუ ორი სხვადასხვა რამეა ინდუიზმი და ჰინდუტვა, თუმცა ისინი ახდენენ მობილიზებას აი ამ ინდუისტური სიმბოლოების და იმისათვის, რომ გაჩვენოთ თუ რითი განსხვავდება, მაგალითად მოვიყვან მაგალითს მაჰათმა განდის, რომელიც ასევე ინდუისტური სიმბოლოებს იყენებდა და ინდუისტური პრინციპები და ღირებულებები იყო მისი პოლიტიკის საყრდენი, თუმცა ის იყო მიმართავდა არაძალადობრი პოლიტიკას დაუმორჩილებელ ბრძოლაში. მაშინ როდესაც ეს RSS-ი და სავარკარი მოიხმობდნენ ძალადობას და თუნდაც ძალადობის ლეგიტიმაციის წყარო ხედავდნენ ბედებს და ინდუიზმს. თავად სავარკარი
მხარე ათეისტი იყო და ესეც მეტყოლებს იმ ფაქტზე, რომ აქ რელიგიაზე უფრო რელიგიის ინსტრუმენტალიზებასთან გვაქვს საქმე და ეს არის იდეოლოგია, რომელიც ცდილობს ინდუისტური უმრავლესობის პოლიტიკური და კულტურული ჰეგემონია დაამყაროს. მაგრამ ეს არის რაღაც ესეთი პოლიტიკური კონტექსტი და აი ამ პირობებში ქაშმირი, რომელიც არის სამთავრო, მას თხოვენ აირჩიოს მხარე, ინდოეთი თუ პაკისტანი. ქაშმირი აქვე ერთი ფაქტორი უნდა გავითვალისწინოთ, რომ ქაშმირს მაშინ მართავდა მაჰარაჯა ჰარი სინქი, მაგრამ ეს ჰარი სინქი იყო არამუსლიმი და როგორ ჩაუვარდათ ამ მაჰარაჯებს ქაშმირი ხელში, ასევე საინტერესოა 1945-46 წლებში, როდესაც ინდოეთის კამპანიას და სიქებს შორის იყო ბრძოლა, ფულადი გარიგების შედეგად ინგლისელებმა ინდოეთის კომპანიამ ქაშმირი გადასცა აი ამ სინქების დინასტიას. მოკლედ ეს ჰარი სინქი, არამუსლიმი პოლიტიკური ელიტა, მართავდა მუსულმანი ქაშმირელების ბედს და განსაზღვრავდა მათ პოლიტიკურ მომავალს. აქედან გამომდინარე, ჰარი სინქმა ჯერ გადაწყვიტა, რომ მათ სურდათ დამოუკიდებლობა და ქაშმირს უნდა ჰქონოდა თვითგამორკვევის უფლება. ესეც მოხდა 1947 წელს 15 აგვისტოს ინდოეთმა გამოაცხადა დამოუკიდებლობა, მაგრამ მალევე ქაშმირში შეიჭრა პაკისტანიდან პუშტუნები. ეს არის ესე ტომი, რის შედეგადაც ჰარი სინქმა დახმარება სთხოვა ინდოეთს. ინდოეთმა დახმარების პირობა იმ აღუთქვა იმ შემთხვევაში, თუ კი ის ქაშმირი მოაწერდა ხელს ინდოეთთან შეერთებას. და ესეც მოკლედ ქაოტენო, ცოტა ისეთი ჩახლართული ისტორია, განსაკუთრებით ისეთი ყურისთვის, რომელიც არ არის ამ თემის კვლევარი, ხო, როგორც არც ჩვენი წამყვანები, არც ჩვენი მაყურებელი. ამიტომ თავარი კითხვა რომ დავსვათ, აი დღეს და თქვათ ამ ვითარებაში რატომ გააუქმა ინდოეთმა 360 მუხლი კონსტიტუციის, რა იყო თქვათ ამ მოვლენების წინსწრები, რამ გამოიწვია მოკლედ აი ეს მოვლენა ამ სიტუაციაში და ამ ვითარებაში და რატომ ცდილობს ზოგადად ინდოეთი შექმნას ახალი კოლონია მითუმეტეს მაშინ, როდესაც ვიცით რომ თავად თავად 360 მუხლი იმ ფორმით, რა ფორმითაც დღეს არსებობს, იყო უკვე შინაარსისგან დაცლილი. იმიტომ რომ როდესაც 1947 წელს ქაშმირმა მოიპოვა ეს ავტონომიური სტატუსი და განსაკუთრებული უფლებები, აქ მას ჰქონდა თითქმის ყველაფრის უფლება, მას ჰყავდათ პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, კონსტიტუცია, პარლამენტი და ერთადერთი, რასაც ინდოეთი აკონტროლებდა, ეს იყო საგარეო ურთიერთობები, ტელეკომუნიკაცია და უსაფრთხოება. თუმცა 60-იან წლებში, 65 წელს ისევ იყო ომი ინდოეთსა და პაკისტანს შორის, ეს შინაარსი ფაქტიურად ესე ვთქვათ, დაიცალა დიდწილად, იმიტომ რომ პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის რაცლა დანიშნეს მინისტრი და მოხდა ცენტრალიზება მართველობის. თუმცა მაინც შემორჩა კაშმირს რაღაც ეს სტატუსი და ეს იმითაც გამოიხატება, რომ იქ არიან მუდმივ მაცხოვრებლები და ვთქვათ, ინდოეთის სხვა მოქალაქეებს არ შეუძლიათ იქ მიწისყიდვა. და ბევრ სხვა, ესე ვთქვათ, ფაქტორთანაც იყო დაკავშირებული. 80-იან წლებში იყო ინდოეთში ზოგადად ეკონომიკური კრიზისი და ამ დროსაც ქაშმირელები, როდესაც გამოდიოდნენ, ინდოეთის ხელისუფლება პასუხობდა ძალადობრივად და რამაც ისევ გააღვივა ეს ეროვნული თვითშეგნება და ეროვნული მოძრაობები. შემდეგ 87 წელს გააყალბეს არჩევნები, რამაც გადაუწურა ყველა იმედი ქაშმირელებს იმისათვის, რომ არჩევნების გზით და დემოკრატიულად შეეცვალათ რაიმე და წარმოიშვა, ასე ვთქვათ, მებრძოლი პარტიზანული ჯგუფებები, რომლებიც დღესაც მოქმედებენ და ერთ-ერთი, ანუ ორი ჯგუფი იყო, ეს აუცილებლად უნდა აღვნიშნო, ერთია, რომელიც მოითხოვდა ქაშმირის დამოუკიდებლობას, ქაშმირის განმათავისუფლებელი ფრონტი და მეორეა ჰიზბულა მუჯაჰიდინი, ძირითადად წამყვანი ჯგუფი, რომელიც იყო პროპაკისტანური იმ პერიოდში. მაგრამ ეს ჯგუფები დღემდე აქტიურობენ და ბოლოს უკვე 2010 წელს იყო ესკალაცია, ნუ ახლა არ დავწრულმანდები, რადგან დროც არ აქვს, 2016 წელს, მას შემდეგ რაც დღევანდელი მართველი პარტია BJP არის 2014 წლიდან მართველი პარტია, 2016 წელს მოკლეს ამ ჰიზბულა მუჯაჰიდინის ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი ლიდერი, ახალგაზრდა 21 წლის ბურჰან ვადნი, რომლის დასაფლავებაზეც მასობრივ
მასობრივად გამოვიდნენ ქაშმირელები და ჰქონდა ესეთ მასობრივი გამოხმაურება, რის შემდეგაც უწყვეტად მიმდინარეობდა დაპირისპირება სამოქალაქო პირებსა და ინდოეთის ხელისუფლებას შორის. და როგორც იცით, ინდოეთის სადღაც 500,000-დან ზოგიერთ მონაცემებით 700,000-მდე შეიარაღებული ძალებია განლაგებული ქაშმირში. და ბოლოს 2019 წელს იყო კიდევ ეს შეტაკება პაკისტანთან. და ეხა ესეთი პირობებია, რომ ეს ავტონომიური სტატუსი ჯერ კიდევ ბიჯიპის მთავრობა, როდესაც იყო 99-2004 წელს, მას სურდა ამის გაუქმება მაშინაც, მაგრამ ვერ შეძლო, იმიტომ რომ მაშინ ისინი იყვნენ კოალიციაში სხვა 15-მეტ პარტიასთან ერთად. მაგრამ ეხლა უკვე 2019 წელს ბიჯიპის პარტია და პრემიერ-მინისტრი ნარენდრა მოდი მოვიდნენ მაისში სრული უმრავლესობით, 553-დან 303 ადგილი მოიპოვეს პარლამენტში და შედეგად მათ აქვს სრული, ასე ვთქვათ, ძალაუფლება იმისათვის, რომ ეს შეცვალონ, თუმცა არადემოკრატიულად და მხოლოდ პრეზიდენტის ბრძანებით და ზედაპალატის, ასე ვთქვათ, დამოწმებით მათ გაუქმეს ეს 363 მუხლი, რაც აძლევს შესაძლებლობას ინდოეთს ქაშმირში, ასე ვთქვათ, მისი ტოტალური კონტროლი კიდევ უფრო გააფართოვოს და გააავრცელოს. მოკლედ, არც ინდოეთში არ ერიდება მართველი პარტია კონსტიტუციის გადაკეთებას თავისი სურვილის მიხედვით. ერთი კითხვა კიდევ მინდა რომ მოვასწრო თქვენთან, დრო ცოტა რჩება, მაგრამ აუცილებლად უნდა ვიკითხოთ შესაძლო განვითარებაზე მოვლენების, იმიტომ რომ გადაცემის ამ თემის დასაწყისში ჩვენ ვახსენეთ, რომ ორივე ინდოეთის და პაკისტანის არიან ბირთული იარაღის მფლობელი სახელმწიფოები და რაღაცა ფართო მასშტაბიან სრული სახის ომს შეიძლება მათ შორის ნაკლებად ველოდოთ, მაგრამ რა ბედი ელის თავად ქაშმირს, ხო, თუ ის პოლიგონად გადაიქცევა და რა როლი შეიძლება ითამაშოს საერთაშორისო საზოგადოებამ ამ პროცესებში, იმიტომ რომ ჩვენ მათ შორის, როცა ამ გადაცემას საუბრობდით, ვახსენებდით პოსტკოლონიალისტური აღმოსავლური სახელმწიფოებისადმი დასავლეთის ნაკლებ ინტერესს, ხშირად ხდება ხოლმე, რომ ობიექტივებს მიღმაგრჩება ასეთი ამბები. შესაბამისად, რა შეიძლება, რა განვითარება შეიძლება ჰპოვოს ამ მოვლენებმა? და რატომ უნდა ვიცოდეთ, რატომ უნდა ფლობდეთ ინფორმაციას ამ თემის შესახებ, რატომ არის საინტერესო ზოგადად ეს საკითხი? დიახ, მომავალზე საუბარი ალბათ რთული იქნება, თუმცა რაც შეეხება ამ დინამიკას და საერთაშორისო დონეზე ამ საკითხის განხილვას, ამ შემთხვევაში განსხვავებული მოცემულობა, იმიტომ რომ ქაშმირი ყოველთვის იყო პოლიგონი, ხო, ინდოეთის და პაკისტანის დაპირისპირების 57 წლიდან მოყოლებული. თუმცა ეს და ყოველთვის, როდესაც ხდებოდა, ასე ვთქვათ, შევიწროება ქაშმირის უფლებების, ყოველთვის შემდეგ კვლავ ხდებოდა აღორძინება ეროვნული მოძრაობების და მეამბოხეების. თუმცა ამ შემთხვევაში განსხვავება ისაა, რომ ინდოეთი ქაშმირს განიხილავს როგორც შიდა ინდოეთის საქმეს, მაშინ როდესაც პაკისტანი ცდილობს და განიხილავს ამ საკითხს როგორც ინდოეთსა და პაკისტანს შორის არსებულ უთანხმოების საკითხს, რომელშიც საერთაშორისო საზოგადოებას უნდა ჩაერიოს, რათა ეს საკითხი მოგვარდეს და დარეგულირდეს. განსხვავება ეს არის, აი ამ ორი ქვეყნის მიდგომა შორის, და ფაქტიურად 70-იან წლებიდან ესე ხდებოდა, თუმცა ეს დაძაბულობა, თქვათ, 99 წელს, როდესაც მოხდა, ფაქტიურად ბირთვულ ომში გადაიზარდა. ერთი წუთი გვაქვს დარჩენილი და რო ჩაატიო. უბრალოდ ამ შემთხვევაში მაინც შედარებით ოპტიმისტურად ვარ განწყობილი იმ ხრივ, რომ ბირთვულ ომში არ გაიზარდება და ასე შემდეგ, განსხვავებით წინა პერიოდებისგან 99 წლისგან, იმიტომ რომ პაკისტანში ამ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრი არის შედარებით უფრო მშვიდობის მოყვარე და უფრო, ესე ვთქვათ, პროგრესული პოლიტიკის მომხრე ლიდერი, რომელმაც მშვიდობის შესტატეს 2019 წელს ჩამოგდებული პილოტიც დაუბრუნა ინდოეთს, აქედან გამომდინარე მგონია, რომ უფრო, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა არის დიალოგის და საკითხის დარეგულირების საერთაშორისო დონეზეც. დიდი მადლობა ამ საუბრისთვის. იმედია შემდგომში ვისაუბრებთ იმაზე, როგორ მოახერხეს მშვიდობიანად ამ კონფლიქტის მოგვარება ინდოეთმა, პაკისტანმა და ქაშმირის აც უკვე აღარ ავტონომიურმა ოლქმა. მკვლევარი მაია ბარქაია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მაიას მშვიდობებით.